მოგესალმებით ყველას ამ შესანიშნავ დარბაზში, ამ დარბაზში რომელსაც არაერთი წმინდა ლიტერატურული საღამო აქვს, ამ შენობაში რომელსაც დიდი ისტორია გააჩნია საქართველოში. და მართლაც ამ ისტორიულ შენობაში, ამ ისტორიულ დარბაზში დღეს ვატარებთ შესანიშნავ საღამოს და ამ საღამოს ჰქვია ემიგრანტული პოეზიის საღამო. სამწუხაროდ და საუბედუროდ საქართველოს 21 საუკუნეში გადამდები ემიგრანტი ყავს და საქართველო ფაქტობრივად განახლებული არის იმ ავგენიტი დღეების, ავგენიტი წლების გამო, რომელიც საქართველოში იყო აი ბოლო 10 წლების განმავლობაში. და ჩვენ ყველა ფაქტობრივად ჩვენ ოჯახებზე გვაქვს გამოცდილი, ჩვენ სახლობებზე და ძალიან ბევრი არის უცხოეთში წასული, მთელი ევროპა, მთელი ამერიკის შეერთებული შტატები, სხვადასხვა კონტინენტზე და დაახლოებით მილიონ ნახევარი ემიგრანტებმა შემოგვიფასებათ, მილიონ ნახევარი. და საბედნიერო სამწუხაროდ ამდენი წავიდა საქართველოს და საბედნიეროდ ისინი ცხოვრობენ იქ მირსეულად, მოღვაწეობენ და იქიდან ეხმარებიან ჩვენს გაჭირებულ საქართველოს. და ყველაზე მეტი ვთქვათ დახმარებით თვალსაზრისით, თუ არ ჩავთვლით იმ სპონსორებს, მილიონებს და მილიარდებს, სწორედ ემიგრანტებისგან შემოსული თანხები და ემიგრანტების დახმარებით ხდება საქართველოს სოციალური პრობლემების მოგვარება და ამა თუ იმ ოჯახების გადარჩენა. და ეს არის მართლაც მისასალმებელი. მე მინდა გამოხატოთ დიდი სურვილი იმისა, რომ ეს ხალხი, რომელიც წავიდა გაჭირების გამო, საქართველოს უბედურების გამო, ადრე თუ გვიან დაბრუნდება საქართველოში, იმიტომ რომ ჩვენ არ ვყავს დასაკარგი შვილები. საქართველო შენ ვინ მოქცა შვილი დასაკარგა, როგორც ჯასურ ჩარკვიანი ეთქოდა, სწორედ მართლაც ასე არის. და ხდება ისეც, რომ მიდიან ჩვენი ახალგაზრდები, მოყავთ ცოლი, ხოლებიან და მე ეს ფონდი არის ფაქტობრივად ჩვენთვის დაკარგული. რომ როდესაც გათხოვდება უცხოელზე ქართველი ქალი, ძალიან რთული და ძალიან ძნელი არის. რა თქმა უნდა, ვერც გათხოვებას უცხოელში, ვერც ორის მომანას, მაგრამ სამწუხაროდ ფაქტი ეს არის. დღეს ამ ზოგადსაუბრას მოავიწერეთ შემოძიებასებო, არის შესანიშნავი ქალბატონის წერათა კავშირის, ჩვენი საქართველოს წერათა კავშირის წევრის ხათუნა, ჩვენი ხათუნა შარგულიძის შესანიშნავი წიგნის პრეზენტაცია. აგერ ნახეთ, როგორი მშვენიერი წიგნი გახლავთ, მეგობრებო. მშვენიერი სათაური აქვს სულში შენახული საქართველო. მართლაც სულში შენახული საქართველოს აღწერა არის ამ წიგნში წარმოჩენილი და წარმოჩენილია მართლაც შესანიშნავი. ხათუნა მესამე წიგნი გახლავთ, ხათუნაზე შემოგვიფასებო. მესამე წიგნი არის 1208 წლის შემდეგ გამოჩნდა ხათუნა როგორც პოეტი. ჩვენ შარშანაც ჰქონდა წერათა კავშირი, ხო შარშანაც ჰქონდა, შარშანაც ჰქონდა ორი საღამო. მასთან ერთად ჩვენი საინგილოდან წარმოდგენილი ჩვენი ზურაბ აბიაშვილი და სპანდერაშვილი არის კიდე მინო, რომელიც სომხეთში ცხოვრობს. მათი სამეულის, აი სამეულის ჰქონდა საღამო შარშანი. ისინი დღეს აკესრებიან. ზურაბ აბიაშვილი აქ არის და გამოვარდა, სიკვდილს გამოვაის, ვერსალოდ მიმოსწრებს ჩვენი ზეპასებო. და თუ იმ სურვილი ექნებათ, გამოსვლის და სიტყვით გამოსვლის, თავისავად სწრაფი ექნებათ, ყველას გაგუბნება, გამოგუბნება. მე მინდა კიდევ ერთხელ დიდი პატივისცემა და დიდი სიყვარული მივლოცოთ ბავშვებს ხალხს, დღევანდელი დღე ეს მისი დღეა და ყველას მოგვიწევთ, იმიტომ რომ ყველა მოსულმა ხათუნას პოეზიის სიყვარული, მისი სიყვარული, ქართული ლექსის სიყვარული. და ერთმანეთს საქართველოს არ დაუვიდოს პოეტები, არც საქართველოში და არც საქართველოს გარეთ. ეს არის ჩვენი ძალა, ეს არის ჩვენი სიმდიდრე, იმიტომ რომ ჩვენ სხვა სიმდიდრე არ გავაჩინე. ჩვენი პრიორიტეტი სახელმწიფო ზოგადად პოეზიის და კულტურის ყველაზე მეტად ყურადღების გამოჩენა, ყურადღების მიქცევა. იმიტომ რომ ჩვენ ამით ვართ ცნობილები, ჩვენი რუსთაველი, ჩვენი ხალხური პოეზიის ფერწერი, სიმღერა და ასე შემდეგ. და ერთ-ერთი, რომელიც ინგლისში, ინგლისურს, რაბოტონი ხათუნა, ინგლისში ქართულ სიტყვას ეფერება, ქართულ სიტყვას უმის და იქიდან საქართველოს მართლაც გულით ატარებს ის.
და მონათრების სიგნი არის ჩემს ვიფასებოს, ნოსტალგიის სიგნი არის და საქართველოს დიდების სიგნი არის. მე მინდა ესე იგი მივლოცო, ძიმ ძაოსო მივლოცო ხალხთან და ერთი ლექსი წავიკითხო მოცაც ქვია. რომელსაც ქვია მონათრების წრე. ეს ლექსი დაწერილი არის 2009 წელს. ოდესაც ოცამისი ნოსტალგიები იწყებოდა და ოცამა დაიწყო ამ პოეზიაში აქტიურად მოღვაწეობა. მომენატრე ხოცრემლებით მომენატრე შენს წინაშე ფარხმალ დაყრილ მებრძოლს გავა დავიღალე შენზე ფიქრით დავიღალე უშენობით ფერს მოწმედილ იასო დრავა წვიმს და წვიმა გულს ხრემლებით ალბობს არსებს თხოვს და თხოვი თმაზე თეთრად მექინება შემოდგობით ქარი ფოთლებს გაიტაცებს და ეს ფიქრით ფოთლებით გაფრინდება გაზაფხულზე იმ ღერბენ შიტუნები მაგრამ გული იმ სიმღერას დაიწუნებს ჩვენში უფრო ლაღაძულ ღერენ ტოროლები ნუშის თოდი თავს ბაღთებით მოიწონებს ივლისის თვეს რო ზმორებით ზამთად გადის ივლისში კი გული მძლავრად აძგერდება მოვალ მოვალ ჩაგატრები ამ ღერბები და დღეებით ფერცხლებივით გაფრინდება მერე გულს ხარები გამოგიცვი გაგტოვებ და მონათრებაც დაიწყება. და საქართველოს მწერალთა კავშირის გადაწყვეტილებით ის დაჯილდოვდება საქართველოს მწერალთა კავშირის 100 წლის საიუბილეო წიგნით, შესანიშნავი წიგნი გახლავთ კავშირი ბუნქა, რომელშიც მოცემულია საქართველოს მწერალთა კავშირის ისტორია, შესანიშნავი წიგნი თავისი ფოტოები, თავისი ძველი დიდებული წერილები და ეს წიგნი და ვაჩუბო ჩვენს ხათუნას დიდი სიყვარულით. მინდა მისაგნო შეხვედრით დავწერეთ რომ ამ საქმეს ამ დაჯილდოების საქმეს მოამთავრეთ დღესაც განაცხადეთ ეპიგრაფიული პოეზიის და ეპიგრაფიკ პოეტების დღე აქ არის ჩვენი ზურა პაპიაშვილის საინგილო და ხოლმას მოგზავნდეს და წინ გადაჭერდეს და ნინოს პანდერაშვილს ხოლმას ნინოს პანდერაშვილს ფასო მეგობრულო მინდა ზურა ფაქიაშვილის ხოლო სიტყვა ადგან სამეული ერთად გამოდის ყოველთვის ისინი ერთ პოეტურ სამყაროს ქმნიან და აი მე მინდა ერთ-ერთი ჩვენი შესანიშნავი ძალთა კავშირის წევრი საინგილო სამომადგენელი ზურა ფაქიაშვილი წარმოგიდგინოთ და ვიცე სიტყვა მოგესალმებით ბატონებო დიდი მადლობა მომძალებისთვის ამ მშვენიერ დღეზე დღეს მართლაც დღესასწაულია ხალხის პოეზიის წინვალე ადამიანის ჩვენ ერთმანეთს შევხვდით და გავეცანით დიასპორის დღეებზე როცა პირველად წარმოადგინა დიასპორის სამინისტრომ ემიგრანტი პოეტები საქართველოს წინაშე ასე იყო ეს ყველა ამაზი დღე და დღეს ხათუნა წარსდგებოდ ჩვენ წინაშე თავისი მშვენიერი პოეზიით თავისი ამაზი წიგნით სულში შენახული საქართველო და ისე მოხდა ამ მომენტში ალბათ ხათუნა წარმოგვიდგენს ადამიანს ვინც დღეს ჩვენ აი ახლა მოგვეერთა და გააგრძელებს თავის ყოველი საღამოს საკითხავს ჩვენი ადგილებს და თანდათან გადაგცა გაგვაცნობს მე შემოგიერთებით ისე ახლა ხათუნას მინდა დავუსმინოს მოგესალმებით ყველას უღრმესი მადლობა მოგზანებისთვის ძალიან მეტნიერი ვარ დღეს მაგრამ უნდა გავიხსენო რომ დღეს საქართველოში არის გლოვის დღე ის ტრაგედია რაც დატრიალდა კიდევ ერთხელ ჩვენს თავს მინდა რომ ყველა პატრიოტი მივაგოთ იმ დაღუპულთა ოჯახებს და უფალმა გაანადგოს იმ ახალგაზრდების უფლები რომლებიც ასე ჭირდებოდა ჩვენ სამშობლოს და
ასე უბრალოდ გამოგვეცა ხელიდან ძალიან სამწუხაროა. მაგრამ ასე ოდით გარდა საქართველოსი ტრაგედიას და სიხარული დაბადება თუნდაც ერთი ოგებული ბრძოლა და ისე ფაქსერკებოდა ჩვენი სამშობლო. მე ხა ისე ვფიქრობ, რომ უკვე ტირეს დავიწყებ და ამინდა ძალიან არ მინდა. შეუძახე თავს და რა მინდა გითხრათ? იმედიანა თუ დავიწყოთ უკვე. ყველაფერი კარგად იქნება იმიგრანტები და უბრუნებით. ბევრი ვიმუშავეთ ძალიან, ბევრიც ვიჩხუბეთ ჭალებში, ვიკამათეთ და საბოლოოდ გამოვიდა ის, რაც გამოვიდა, რასაც თქვენ გაეცნობით და რაც ჩვენ ერთად გავაკეთეთ და მგონი რაღაც კარგი საქმე გავაკეთეთ ასე. ბატონო სოსო, 2-ოცი თვას გომარკვეთ. პირველში, მოგესალმებით, მას გიზგებს თორებს და ამასაც გამარტონი ხათუნა, საერთოდ პოეზია, საერთოდ ქართულია და მოგწადით. ამავე დროს ბოდიშ მოგეთხოვა ადამიანებისთვის, ცოტა ვერ გამორთვალეთ, რომ ადრე კათალოგით ოლიმპია ხდება და რომ ახალი კარტი ხომ ცოტა უბრალო ხომ ხათუნას ოთხალი თავში უძახო, ხათუნა მედიცინაში მომიძახა, რომ თქვენი თავი ჭირდება და არ ფეხი. Насокрылья, дедебули, цегни гамбули, да, талия. Присад, хэдгит прият, эмпадиром, дамет ахвебит, вот ава цексо шехеда, вопре, ништам, сарагаца, сарамет, ахвебина, сад, сатирода, сакатурус, чирдеба, да, кампур, хаус, чирдеба. Гамбролдеба, скаргия, хадролдеба, скаргия, და რუსკა გამიწვით, რომ ისე თავს არ მოგაწვეთ, მაგრამ ოდნე სიტყვის მიდა მაინც მოახსენოთ რაღაც. გვარი გამოიწვა იმ პიროვნების გონი გერმანიაში ცხოვრობს და რომ წავიკითხებ ისე რაღაცები ასე ვთქვათ ფეისბუქზე. მე ვქარი რომ მეგონი რომ რედაქტორი დაჩვიდება თქვენში და არა უჯერ რედაქტორს არ ჩილილვა რომ ეს გარეკანი მაინტერესებსო და მაინტერესებსო. ალბათ დახე რომ არის ყველა ისეთი რაღაცები რაც უნდა დაბეჭდილი იყო. ხოდა გადაიტანა გარეკანზე. გამიგეთ, არა შინაარსში თავზე რაც უნდა იყოს. როგორია მიხვდილო შეიძლება. Ну, абсолютно не параке იყო ძალიან და მინუტა ევერბელი. ყველა შემთხვევაში, რაც ვამბობთ რომ საუბრეთ ფიქსო შეხედა მოგეთვალება, ხო? და ირო გაეცნობით, საგოლე ისნობთ რა. კათოდას ნაწარმოებები და მაგრამ რეალობაში რომ გაეცნობით მართლაც დათქმებით. ხო, ეს ის პერიოდი იყო, როდესაც მე და ხათუნამ გავიწა ის ერთმანეთი, ზუსტად ეს ტრაგედია და მემართა, ნუ, მოგესალმებით ხო, ორიოდი სიტყვით ვიტყვი და თავის შეცვალებაზე კი არა ლაპარაკი იმაზე, რომ მეც უნდა გადავჩენი ვიყავი, ხო? ჩვენ ჩვენ ცხოვრებაში გადაგული გაფარებული მაქვს ქართული სალიტერატურო სახელმწიფო ენის სიზმრის დაცვისადმებლად ვიწყვილი ჩემი ყოველი წუთი წამი და დღეს დახალხავება. კიევში ვიყავი 25 წადი ემიგრაციაში. იქ უფრო კარგად ლაპარაკობდა ქართულად ვიცებით ემიგრანტი. ჩამოვედი საშუალება და ამბა და დამახინჯებული. საშუალება რა ენის დამახინჯება როგორ შეიძლება. ეხლა მოგერთა ჩვენ შეგვიდა ვთქვათ, უი ჩემო ხათუნა, რა პოზიტივია. ხო, არა როგორ ხარ რომ და პოზიტივს მე როცა ვკითხობ, მაშინ ვასწორებ ხოლმე და როგორ არის ნახსენები და გამოყენებული, ეხლა მე ვერ შემიძლია თქო, მაგრამ ვერჩი. იმ პოზიტივმა შეკრაფა ჩვენი გამათი დადებითი კარგია, ხო? საუცხოა ჩვენი ერთი გამათი და 1000 სიტყვა გვაქვს და ეს და შეკრაფა, რა თუ უნდა გავაკეთოთ ეს.
გადაყვანით, ხეთხავთ, მიცხავთ, ყველა იმთვით რასაკვირია ქართული ენის სისტემის დაცვისთვის, ხო? Поэзия იქნება თუ პროზა. Ზოგიერთი კიდე შემომეკამათა რასაკვირა ფეისბუქში. Ხო და დაბლოკეს კიდევაც იმის გამო, რომ შენიშნეს ვაძრები, მაგრამ მე მიუთითე, რომ აქ თავის გამოდება კი არ არის, ჩემი სპეციალობა, ჩემი პროფესიონალიზმია. ჯერ ეგეთი, როგორც ექიმმა დადო პიცი, რომ გამიხედო სამომწყო სწეულებას, ისე მე უნდა განაჩვენებდი, სადაც იქნება, აფრიკაში იქნება თუ საქართველოში, როცა შეძლოთ ქართველს უნდა მიუთითო, რომ ეს ასე წარმოიქმნება, ეს ასე იწერება, არა იმიტომ რომ მე თავი გამოვიდო, მერე ვერ გამიგო და დაბლოკეს. ძალიან ცუდი გადაკეთდა საქართველოს, მაგრამ ბევრი მეგარიც კიდევ ვიცი, რომ მეხმიანებიც და მე მინდა ვთხოვოთ, რომ გავაგრძელოთ ეს ამბავი, რომ ხოდა რატო წამოვიწყე ეს საუბარი, ეს მართავდეთ როგორ ამიწყო პოეზია, რა უნდა პარაკორდო, პოეზია კი ბატონო ყველაფერს ვერიცო, შეიძლება ხო პრაქტიკ გამოგინდება. Ехо ми уроდები ძილსაცაკე თორემ მე ამ ლექსებს კითხულობდი და უნდა მეცხოვები და ზოგჯერ ისე გავარტო გავერთობოდი ხოლმე რომ და გავერთობოდი იმიტომ რომ შეხვები არ იყო ბევრი გამიგეთ მაგრამ მოგესწრება რომ ყოველი დაწყობები ყოველი ცხოვრება ყოველი ტექსტი ითხოვს რომ მას შეიძლება რედაქტირება ეხლა ასაკით მე 70 წელს 71 წელს და არ შევეხები ესე თქვენს ქალების ბრადებით ხალხასებით მაგრამ აღვლებით პლეადა ვართ ხო და ჩვენ გვახსოვს ამ როგორ გამოიცებოდა წიგნი როგორ იმეჭრებოდა ნების მიერ მას უნდა გაეღოს ეს წრთობა გამიგეთ ასე თქვა და ეხლა ბევრი გამომცემლებიც კი ვთქვია სწორა ვეთიცი მე ეს დავინახე შეურაცხყოფის მეტანების ვიზით არ ვაგო, მაგრამ ბეჭდავენ, რაც მოხდება. ესე არ შეიძლება. როგორ შეიძლება ასე? პოეზია კი ბატონო რა იტავს, ყველაფერს ვერ აიტავს, ვერ წაიტავს შემდგომშიც. რაც ჩამოსული ვარ მე ხა. მეოთხე წელიწადია, ესე იგი ორი წელია, წელიწადია რაც ეს ტრაგედია დამემართა ფიზიკური. ხო და აქედან მაინც პიროდა ფეხი ვერ დავიოდი. მაგრამ გაგულო ფესტაბოლი ლიტერატურას რა ნიჭის უკავს საქართველოს პირის და იმიტომ აქ მოგახსენებ წერანელი სამბოთან დაკავშირებით რომ ძალიან დამახინჯებულია ხდებით ეს სიტყვა მინდა ხო საქართველო ჩვენ ტრიალებ ხატუნას გარშემო მისი წიგნის გარშემო და სწორედ ამდენი იმიტომ მოვაყოლე თუმცა ბევრი არა ამდენი იმიტომ მოვაყოლე რომ რო წაიკითხავ, ვისაც რო წაიკითხავ ეს ახალი ლექსები, სადაც დაგხვდებით უბრალოდ. ერთ-ერთი თქვენგანისგან წავიკითხე კომენტარში, რომ კი არა, სკოლაშიც კი უნდა რამდენიმე ლექსის ფაქტორ პროგრამაში შეიტანონო. ფაქტორ პროგრამაში რომ შეიტანონ და დაგხვდებით, რომ ის ვიღაც ამ თქვა ეს სიმართლეა და მართალია. იმიტომ რომ ისეთი პატრიოტული ლექსებია. ისეთი დამაჯერებელი ენით არის დაწერილი და კარგი გამართული ქართული ენით. აბა ქართული მხატვრულად ყოველთვის ვფიქრობდი რომ მაგრამ ზოგადად არ შეიძლება როდესაც მე და რედაქციაში ვმუშაობდი გამოცდილება საქართველოში რედაქტორი ვიყავი ხო ნიშნავს ზოგი ხოლო იდეა საკვირია მაშინ ჩქობი მიხდებოდა ხო ავტორებს და პრინციპი ისე ვერ გამოვიდოდა ისე რომ ცენზურაც უნდა გაეროდა გარდა ამისა მოგესწრებით არა, ბევრი არ ვიჩქუდიეთ, საჩუმარი ბევრი არისო. ის იმდენად კარგი ლექსები, იმდენად გულში ჩამწვომი, იმდენად პატრიოტული და იმდენად ღრმაში დაარსის, რომ ჩემს პატარა შემიშნაში მეტი საშუალება არისო რედაქტორის განაცხადება ფილოსოფიის კოლეგის შემდეგ, ჩემი სიტყვები რომ მაგას თითქოს წაროსავით მორაკაკეს, გაიგეთ მერე შეიძლება დიდებულ ვეშ მდინარეს დაემსგავსოს თავისი აბოლოგირები და მაგის ასეთია ამ ქალბატონის ჩვენი ქალბატონი ხატუნა შაბურიძის სულიც მისი სწრაფოს და ეს გამგოლი გამოცებულია ზუსტად მისი პოეზიაში. მე მინდა თქვენ დანაცვლად მიულოცო ქალბატონ ხატუნას ამ წიგნის წარდგენა, პრეზენტაციას ვითარდება ასე ხოცოსი პატრალექსიკოში შეიძლება ჩვენ სხვა ლაბაზი მოვზრდოთ. მიულოცო და უსურვოთ რომ ბევრი ახალი ლექსი მოგვაწყოთ და დაუწეროს ქართველ ხალხს.
საქართველოს მოგორთაობას. ხოდა აი ეს პოლის მოვითო და უბრუნდები იმას, რომ ჩვენს ჭიდილებზე იყო ვიდრომ ლაპარაკი, ზეგი ხათუნას ამ ლექსებმა მე გებიცებით შვილიშვილებს, გებიცებით ისედაც ყოველის წარმოებას, რომ ამ მომანიჭამე შემდგომი სიცოცხლე, იმიტომ რომ მე ვერ წარმომედგინა, რომ ასეთი ხეიბარი უნდა დარჩენილიყავი და ყოფილიყავი, გამიგეს ბევრ მეგობარმა კითხა, რომ შენ თავი მიჭირდება და რაფერიო, მაგრამ აი ესეთი პერიოდი იყო, ზოგან გახსოვს წამოვიდა გამზემოზე ლაპარაკი, როდესაც მე და ხათუნა მეტმეტი გავიცანი და შემოთავაზა, რომ მისი წიგნის რედაქტორი ყოფილიყავი და იმდენად გამიტაცა მისმა პოეზიამ, მისმა ლექსებმა, მისმა ყოველმა სიტყვამ და მისმა შინაარსობრივმა აი ძივი ვითაცყობამ ამ სიტყვებისა, რომ შეიქმნა ეს ძვირფასი პოეზია, რომ მე გადავიტანე, გეფიცები ყველაფერს რა, მე სულიერადაც გადავიტანე ეს ამბავი და დავით დავაცხადია ფიზიკურათაც და მადლობა ისედაც მე მოვახსენე ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენს ხათუნას და ჩვენ საერთოდ კიდე ჩვენ შეიძლება მადლობას ვუხდი, რომ შეიძლება იყოს, რომ მე სული შემინარჩუნა, იცით, რომ მე კიდევ შემიძლია რაღაც. ეს ჩემო თავაზობა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ, დიდი მადლობა კიდევ, რომ გიხილეთ. ზოგიერთი ადამიანი თავით ამოწყდია მე ფიზიკურად სახით შევიცვალე და შეიძლება აღვიდგინოთ. აი მადამამ ვიქნებით ერთმანეთით და ძალიან მომხარული ვიქნებით. ყველას გინოცავთ დღევანდელ დღეს, მეტორ მართლაც კარგი დღეა, გაბატონი ხათუნა ჩამოხდა და ჩვენთან წარმოგვიდგინა თავისი წიგნი და დანარჩენი კიდე თქვენთან იქნება შეფასება თავის დაუცხადია. კიდევ ერთხელ მადლობა ხმას. საინტერესო სიტყვისათვის, სიტყვებისათვის ჩემს მიმართ უმეტესი მადლობა. დიდებული ადამიანი, ძალიან მიყვარს. გადავიდეთ ლექსებზე. რასის მარილის გამიგვიძლია. ახალგაზრდობა ვერ მოვასწარ. წამომსარგდნენ ისე შვილები, რომ მოფერება ვერ მოვასწარ. ისე დავტოვე ჩემი სამშობლო მისი დათმობა ვერ მოვასწარი, ამდენი წელი სხვაგან ვიცხოვრე და შეგუება ვერ მოვასწარი. ალბათ გაიფრენ სიცოცხლეც ისე ვიტყვი, ცხოვრება ვერ მოვასწარი. მაგრამ სიყვარულს, ისგან მოძებულს, ბუხში ნატვის თვად რომ ჩამჩენია, გაუნაწილებ ახლოს შორეულს მე სხვა სიმდიდრე არ გამაჩნია. დავიხარჯები. დავცლიან გრძნობებს ვიტყვინით სავსებ როლის ფიალას, მოვეფერები შვილებს, მეგობრებს, სამშობლოს მთებს და იმ სიალას. შემოვირიგებ ყველა მომენტას, თუ კი მტერი მყავს ვეთყვი მიყვარხარ, ვეთყვი შეხედე, მზეს ბინდი ფარავს, რა აზრიაქვს ჩუბსა და ვარანს. პატარ-პატარა ლექსებად მომწევ, სასიყვარულო ბარათებს ყველას, გარშემოვავლებ ლამაზ არშირებს, ჩემი წრემლები თავად რომელას. გულში ჩავიკრა სამშობლოს იებს, ამ ზამთრის ყინვას თუ გავასწარი. ღმერთმა არათნას წავიდე ისე თქვა, სიყვარულზე მოასწარი. ეს უნდა ვაჩუქო არის იმისაც უნდა. ხიბლავს ეს ნაპირი ვინიცის, გადაკვეთავს ფიქრი თემზის სამანებს, მაგრამ თვარი, მეტეხი და თბილისი, ღმერთმა იცის სულ სხვაგვარად მახარებს. სულ სხვაგვარად ვეტრფი ვევერ მთაწმინდას, ნარიყალას თითქოს ცაში აკორცნის, ლესელიძე სიონისკენ ჩამიგვას, სულ სხვაგვარი თილის მავს დალოცვის. აქ დიკენსის ფიქრი აღსოვს თემსას და კონსტანტინეს ჩვენში უთქვამს სათქმელი. აქ ბაირონს აყულებდნენ მზერას და მან ტატოსთვის ამინთია სანთელი. გურჯა ცხენებს მოვლები ვარ ზურგზე და მომივლია ჯავახეთის მთაველი.
სამილოცავს წმინდა ნინოს ფუძე და განბანილ ვარ ფარავნისკის ნათელით. გულს მიმხნევებს შოთას ლექსის მადლი და ჩამაფიქრებს თუნდ შექსპირის სონეტი. ბაჟას სიტყვას მართალსა და ძარღვიანს ვერ შემიცვლის ვერლენი და ბოდლერი. ქეთს მოვუხრი ყველა ქვეყნის გიგანტებს. კრძალვით შევსვამ წყაროს მათი სიბრძნისას. მაგრამ რა ვქნა, მე ჯერ ჩემი ვიწამე სისხლით დამაქვს საქართველოს თითს. ემიგრანტული მოწენილი ლექსი ნისლიანი ალბიონით. ნისლია, აქ ისევ ნისლია, რამდენი მივლია ნისლებში. შენ ჩემო პატარა ნიბლია, ნისლებს რომ ნიფანტავს იზრებში. ფიქრია ეს შენზე ფიქრია, სულში რომ იფქვევა დარდებად, რაც შენთვის გულს ჩაუფიქრია, უფალმა ინებოს ახდენად. აქ ისევ ნისლია და ისევ დავდივარ ნისლებში შენ ჩემო. თუმარ გავაგზავნე ლექსის კითხვა თქო, მე არა შენ დაკავშირდი ისე დავაზავ კითხულობ რომ ვინ დავაზავ შენ ჩემო პატარა ნიბლია ნისლებს რომ იფანტავს ისრებში ჩემო მიწავდა აკვანო დამარწეველო დარდისა ამ ფიქრის შორად წამყვანო ნატრული შენი ნახვისა მთაში დაჭრილო მიმინო ვინ მოგიშუშებს იარებს რამდენი უნდა ითმინო ავსულ ავკაცთა სიავე თბილო კერავდა ალავო სათავე ჩემი ფესვისა დაგედებოდი მალამოდ მაგ დასერილი მკერდისა. ჩემო მიწავდა აკვანო აცოცხლებელო გულისა ძველად ნათქვამო არაკო მუხა დამხლელო მუმილისა. სამშობლო, რას მე მართლები, რად მომდები ხარ ცეცხლადა, განას ადაგე კარგები გული ხომ მოგეც მძევლადა, ბრედავა შენსკენ ილტვიან ფიქრები თეთრი რაშები, შენი ზღაპრებით მიზრდია ეს საფიცარი ვაჟები, შენკენ იწევენ მოდიან მანდებულებად ნათელი. რა კარგად მოუხდენიათ შენი საკმეველ სანთელი, შენ ფიქრო თუ ამიხდები, იმ ნათელ გზას გაუდგები, შენ სისხლო ნუწამი ხდები, შენ საქართველოს უხდები. მინდა რომ სანთლად დაგენთო, მინდა რომ სევდას ფარავდე, მინდა რომ განსაცდელისგან ხელის გულებით ფარავდე. ჩემო თეთრგულა მერცხალო, ჩემო ღაბდუა ჩიურა, მინდა რომ გითხრა, ეგ დარდი იყო და არა იყო რა. ამბობენ დიდი ძალა აქვს, ლოცვას ლექსებად აღმომხდარს, შემოგერწმევა გალავნად ჯაჭვის პერანგით შეგმოსავს და თუნდ ამ ქვეყნად არც ვიყო, ვჭვრეტდე სიხარულს კარს მომდგარს, ჩვენმა შვილებმა გიყურონ, თლიანს და ფეხზე წამო. ერთი პატარა ბაღი მაქვს ამჩემებული, სადაც მივძივარ ამ ჩემი ბეულით, დავჯდები უყურებ ბუნებას და ხან წერ, ხან რაღაცას ხატავ სავით და მოკლედ აი ამის შესახებ არის ეს ლექსი. ამ ქუჩის გადაღმა ისეთი ბაღია, ფოთლები კრთებია ნიმფების სინაზით, აქ შეყვარებულთა ხეივნის თაღია, სევდის ფრად ნაფერი სიზმრებით სეზანის, კენკავდნენ ტრედები ნამს ცრემთა ნაზარებს და მარტო სულობდა გვიანი მაისი, აქ ალბათ ებრძოდნენ ღამეებს ნამთვრალებს და
შლიდნენ მოლპერტებს მონეტა მატისი და განაისფარი მართლა კავსერვიტარს სად მომცროს ყველი და სად დიდი მატისი უბრალოდ ყოველ დღე აქ ვინმე ემიგრანტს ფუცლებით დაჰქონდა ოცნება თავისი. გული შენ თან სიახლოვეს მიგრძნობს თუნდ მანძილი ისევ შორზე შორი წუხელ სიზმრაც დამიძახე თითქოს და ეს გულიც სიყვარულით მოხრის ვიცი მალე დასრულდება ერა ემიგრანტის უჩვეულო ბედის და მიხვდება ჩაუმქრალი კერა სიხარული ძილგამკრთალი ტენის. Ჩვენ გამოსვლის დრო, მე მინდა ხათუნას დავუგებოთ. არა, შენ გაგეცეთო, ეს ფარა მე მინდა თქვა. მე მინდა მივესალმო ისე მოვეწე ხათუნას. ძალიან ძვირფას ადამიანი. პირველად რო გავიცანე ხათუნა, ეს ის მომენტია ემიგრანტული პოეზიის საღამოდან დავამახსოვრდა ამამდე. ალექსანდრე დიუმას სიტყვებს გაგახსენებ. 20 წლის შემდეგ ის ამბობს დარტანიენის პირით ამბობს. დიახ, დავჭერ ქვეყანაში, სადაც მზემ თვარეს წააგავს და მთვარე არაჟან მოსკულ ყველს. აი ესეთ ქვეყანაში, ქართულამ ესეთი ლექსი დაწერა ისგან. მზეო, ამოდი, ამოდი, აჯობე რუბელს ვერანად, ეგება მიწა გაუთქო ამ მზის უნახავ ქვეყანა. ჩვენ აი იმ მზის უნახავ ქვეყანაში მივავლინეთ ასეთი მშვენიერი ქართული მზის სახით, რომელიც ათვლობს და ანეტებს ყველაფერს. ფათულანუნა. აი კიდე შენი ძალიან ლამაზი ლექსები. აი კიდე შვიდა ეს ადამიანები მოვიდნენ იმიტომ რომ შენ ლამაზი თქმა მოიცო. ბატონ მიყვარდა. აი კიდე და მოკვდა. აი კიდე ემოცია ძალიან კარგია, მაგრამ შენი სილამაზე და კონფერენცია როდესაც გამოვხნენ და ფაში გადავალ ცოტა მხიარული ლექსები. დავასრულებ ამას, მალე მალე დასრულდება ერა ემიგრანტის უსასრულო ქვეყნის ღმერთო დამხვდეს ჩაუმქრალი კერა სიხარული ძილგამკრთალი დედის. შენ მიწაბქემო მინდა ღვთისმშობლის ხელით ნახატი თეთრი მანდილი წმინდა დედისა გეფარი ოდის კიდით კიდემდე განრიდებოდე განსაცდელს მინდა. მინდა შენ ზეცას ფარადეფაროს წმინდა გიორგის ფარი ჯურიანი რომ დასეტყვილი შენი ქედები აღარ მეხებოს ფერცის ღიანი. ავი თვალისგან ჯვარი ფარამდეს, ავი სიტყვისგან სიტყვა ფთიანი, სიძულვილისგან ეს სიყვარული შენგან ნაშობი შენი ცვიანი. თავსი წონებდეს გნოლებით ჭალა, ჭიუხებს ხტოდნენ ჯიხუნი რქიანი ფარავნის ტბის წყლით ნათლებოდნენ ტუფა ქალვაშნი გიშვის თმიანი ზვიადი მთები ექოს ეტყოდნენ შეჭდეს ჩაპრულო ომახიანი ოროველა და მრავალ ჟამიერ ლილეო ჩვენი ფიცვერცხლიანი უხვადეფინოს მიწას მადლიანს ვაზის ცრემლები შარბათიანი და აცილებდეს მზის სხივს ჩამავალს შენ ხარ ვენახი მრავალხმიანი. შენ მიწავ ჩემო წმინდაზე წმინდა, ეს მწირი გულიც შენთვის მიწუნია, ეს ყველა ლექსიც სულის ცრემლებად შენთვის მიტყვამს და შენთვის. ძალიან სპონტანურად დაიბადა. ძალიან მომლოდნოა. ქალბატონ მანანა ტატავაშვილთან ერთად ეს ქალბატონი აქ არის ახლა, ძალიან მიყვარს. ტექნიკურად აფორმებდა ჩემს წინს და ვივარ და ვბეჭდავთ ამ ლექსებს ვაკაბადონებს და კარნავობ თან. და ქალბატონი მანანა მეკითხება, ხათუნა რას ართმევ შენს წინს? ჯერ არ ვიცი, მითხარი, არ გადამიწყვეტია.
კარგი, მაშინ გავაგრძელოთ მეუბნება და მეც ვაგრძელებ ვიწყებ მომდევნო ლექსის სათაურის კარნახს და უცებ სულში შენახული საქართველო. ეს ლექსი მიუძღვენი ფერეიდნელებს. ძალიან მიყვარს ეს ხალხი. საიდი უნდა მოსულიყო დღეს მულიანი, უნდა მოსულიყო არსენ სეფიაშვილი, მაგრამ ვერც ერთს ვერ ვხედავ ჯერჯერობით, შეიძლება დააგვიანდეთ. ეს მათ მიუძღვენი, მიყვარს ძალიან ფერეიდნელების, საოცარი ხალხია. ღმერთო ნეტა იმათი წყალი გადმოგვესხას ყველას, ასე ვიტყოდი მე ყველა უცხოეთში წასულ ქართველს, რომელიც ორი, სამი წლით წავლენ და უკვე თითქოს აღარ აქვს ქართული, ასე გამოდის და ამ ხალხმა ოთხი საუკუნე ინახა ქართული ენა და დამწერლობა. საოცარი ხალხია. სულში შენახული საქართველო. და როცა ვეუბნები მანანას, აი სათაური, აი ჩემი წიგნის სათაური. მაშინ მარტყოფისას სისხლი წასკდა, ლამის წაილეკა საქართველო. ყველა შაჰის ხმალი ჩვენზე გატყდა, ჩვენზე დაილეწა სანატრელო. მაშინ ქართლ-კახეთი აიყარა, ფუძემ გლოვის ცეცხლი წაიკიდა, მაშინ ძმათა გზები გაიყარა, მაშინ გენი გროშად გაიკიდა. ტყვედ წინ გზა გოლგოთა დაღიმართა, ორა მძიმე იყო უფლის ჯვარი, ირგული ცოდვის როკვა გაიმართა, განა ვინმე იყო გამკითხავი, უცხოობის ძრწოლა გაიარეს, ზიდეს ქართველებმა დროთა ტვირთი, სულში საქართველო ჩაიხატეს და აშორდებოდათ მასზე ფიქრი, ცისარტყელის გაღმა რომ გაშლილა, სადაც გული მძევლად დარჩენიათ, ნენეს თმები მკერდზე ჩამოშლილი სიზმრებს ტკბილ სურნელად შერჩენია. ხოდა დაიხსოვე სანატრელო, დღემდე ქართველებად იზრდებიან, სულში შენახული საქართველო ყველა დამხობაზე. ბატონ მაქია ადრე დამკირდა, რომ აუცილებლად მე უნდა წავიკითხო ერთ-ერთი ლექსი მაქვს ასეთი, მე ქართველი ვარ და წავიკითხავ მეო. არ მოვიდა და აი ეხლა მითხრა, რომ ეხლა მე წავიკითხავ ამ ლექსს, თუ შეიძლებაო და ხო. არ მოვედი, იმიტომ სამწუხარო ჩამოვარდი კიბიდან და დავიტვირი სამი ნეკ. ეს რა პრობლემა? ვერ მოვედი, მოვდიოდი ვიპარებდი სამწუხაროდან და ექიმებმა დაბეჭდი. არ შეიძლება ეხლა ფრიდან წავა. მე ქართველი ვარ. სურს წიაღში მივდიო ფესვებს. პირველი მოდგმა ადამიანის ძის იბერიელი. წინაპრად მიხმო ქალთევებს, შუმერებს, ხეთებს, მე ვარ ლაზარე. ადგენი ვარ ლაზი პერი. შენ სისხლო ჩემო, სულო ჩემო, ჩემო შური, ქვეყნის გულია, სადაც პამის შენი გულია. ასე ინება ოდითგანვე არსთა გამრიგემ, რომ ფუძე ჩემი ქართველული და ქართულია. ქოლეს და ფარცხეს, სოცხლად მარხეს სახელი ჩემი, დამინაწილეს, ნაბადივით მომიგდეს მხრებზე, ქვათა რაღადი ვერ დააღშეს, სიმართლის მტკმელი, ასე დუმარეთ რომ ყვებიან ქართველულ გენზე. ჯვარცმულ მაცხოვარს აღმოხდება ელოი სიტყვა და ღვთისმშობელი დაიტირებს ნაწამებ ღვთის ძეს. ქრისტეს შობავდე ნეტავ რამდენს მოიტვის ის ქვა, რაზეც პირველად დაიწერა ქართული სიმწმე. მე ქართველი ვარ და წიაღში მიუყვები ფესვებს, სადაც სამყაროს საწესი თუ დასალიერი დუმარეთ მამცნობს, რომ რომაელებს, ბასკებს თუ ბერძნებს ყველგან ხვდებოდა ნატერფალი იბერიელის. ო წინაპარნო, წარმართნო და
ჯვარზე მლოცველნო კრძალვით უჩოქებ თქვენს წარუშლელ გრძნეულ ნაკვალებს. ნაირნო კოლხნო მესხებოდა იბერთუ ბალნო. მეც ქართველი ვარ და სიძველე ჩემი მავალებს ვიდგე იქ სადაც შუბლმაღალი იალბუზია, სად კავკასიონს უძერწია ლეგენდა ძველი. საქართველო ვარ, არც ჯორჯია და არც გრუზია. არ ითარგმნება სხვა ენაზე ერის სახელი, მე ქართველი ვარ. მინდა ეხა შენ ხო იქნებ რაიმე დამიკითხო? ადმიკითხო უბრალოდ. ეს გახლავთ ჩვენი ქალბატონი მაყვალა ნავლადის ვაჟიშვილი სულხან ცეცხლაძე. დამკვიდა რომ მეცეც მეწამკითხავო. მოგესალმებით ყველას. გიოცხდებადებზე და ისურვებ უამრავ წარმატებას და ძალიან მიხარია სიამოვნებს ყოველი თქვენი ხელოვნებასთან შეახლოვება. მე ბოდიში მოვიხდი, მაგრამ ჩემთვისაც ერთ-ერთი საყვარელი ლექსია მე ქართველი ვარ და ამით დავიწყებ შეიძლება. მე ქართველი ვარ, სულს წიაღში მივდიო ფესვებს. პირველი მოდგმა ადამიანის იბერიელი წინაპრად მუხმობ ქალდალებს, შუმერებს, ხეთებს, მე ვარ აღმდგარივით ლაზარე, ვარ ლაზიერი. შენ სისხლო ჩემო, სულო ჩემო, ჩემო შურიგი, ქვეყნის გულია, სადაც ყვავის ჩემი გულია. ასე იქნება, ოდით გავნე არსთა გამრიგენ, რომ ფუძე ჩემი ქართველური და ქართულია. ქოლეს და მქოლეს, ცოცხლად მარხე სახელი ჩემი, დამანაწილეს, ნაბადივით მომირგებს მხრებზე, ქვათა ხაღადი ვერ დაახშვეს სიმართლის მთქმელი, ასე მდუმარეთ რომ ყვებიან ქართველურ გენებს. ჯვარცულმაცხოვარს აღ მოხდება ელი, სიტყვა და ღვთისმშობელი, დაიტირებს ნაწამებ ღვთისძეს, ქრისტეს შობამდე ნეტავრამდეს მოითვლის ის ქვა, რაზეც პირველად დაიწერა ქართული სიბრძნე. მე ქართველი ვარ და წიაღში მივყვები ფესვებს, სადაც სამყარო საწყისი თუ დასალიერი მდუმარედ მამცნობს რომაელებს, ბასკებს თუ ბერძნებს, ყველგან ხვდებოდათ ნატერფალი იბერიელის, მოწინაპარნო წარმართნო და ჯვარზე მლოცველნო. გძალვით გუჩობი თქვენ წარსულებს, გზნეულ ნაკვალს ნაირნო კოლხნო. მესხებო და იბერ თუ ბალნო, მეც ქართველი ვარ და სიძველე ჩემი მავალეს ვიდგე იქ, სადაც შუბლმაღალი იალბუზია, სად კავკასიონს უძერწია ლეგენდა ძველი. საქართველო ვარ, არც ჯორჯია და არც გრუზია, არც ითარგმნება სხვა ენაზე ერის სახელი, მე ვარ ქართველი. დავით მეფეს ანათებდა. დავით მეფე არ დაქცალდა სიჭაბუკი. დავით მეფე ხრებლით ძიდე საქართველო და საკმევლად შენს ძახლაც მასვე უკმე დავით მეფე. დავით მეფეს ანათებდა. მეფე ფერქვეშ გიჩელია მომხდართ ურდო. ქართული ხმით გილეწია მტრის აბჯარი რა წყალობდა. მადლიანო ნეტა უფრო ეგ მახვილი ულმობელი თუ ღვთის ჯვარი ზეჭაბო. მაშინ აღდეგ ვიდევ გმირი, მაშინ დაკარლონი სწორი დამშრალო მიწას, როცა ტრიგო ესეოდა როგორც მწერი, როგორც მომლი, როგორც მახრა, როგორც ქვიშა. დავით ფერფლოთ ჰოი რალიკ იმშვენებდი, ჰოი რალიკ ევლებოდა სკიპტრა ძლავრი მშვიდობის შანს მტრის, და ანგრეულს აშენებდი, არ ტყინებდი გელათის სიბძნის ყელატვით. დრონი რბოდნენ როგორც ახლა ცილე წლებით ვით მოასწარ ეგზომ ბევრი, რო სიბტილი ძუნგელივით მოგეახლა, მაშინ უკვე ზეგრძელდება
შენ იერი სადარ სახლა შენი სული ასე წმინდა განბანილი საქართველო ცვრით და ნამით ალბად ხოი მე რამდენად განიწმინდა ეს მთაბარი შენ გარემოსულ ოცვის მატლით დაგიდგები კრძალვით მუხლზე დაგიდგები შეგავედრებ ღვთისმშობლის წილ საქართველოს შენ ფრესკასთან დღესაც სრემლა დავიღვრები დავით მეფე დავით მეფე სანატო წავი კითხავ კიდევ ორ ემიგრანტულ თემაზე დაწერილ ლექსს შემდეგ ძალიან ხოჩებს მეგობარს დათო შუღლიაშვილს ერთი სიმღერა შეგვისრულოს დათო გახლავთ ინოლა გურგულიას ვაჟი და შეასრულებს მისი დედიკოს ყველასთვის საყვარელ სიმღერას ემიგრანტული ლალე მალე მოდი გაზაფხულო მალე მოიყოლე იასამნის მთველი ლალე, ჩემო საქართველო ლალე, გავიხსენოთ ეს სიმღერა ძველი. ჩემო განამეშინია ნისვის, ცივი მზერა განასე მაქთობს, გულს გადამდის მზით გამთბარი სისხლი და ეს სულით შენს თბილ მიწას ართმობს. არ გეგონოს ძლურებით დავშვი, ან და გული უიმედოთ მოსთქვამს, ფიქრის რაში აშლის ფაფარს გაშლილს, რადგან ჩვენს ჯიშს ხელი სისხლი მოსდგამს სანამ მოვა იასამნის რთველი ამ ციბ დღებ შარბათივით დავლევ ზამთარს უნდა შევაგებო ცეცხლი ლალე ჩემო საქართველო ლალე ჩემო ლამაზო სამშობლო ჩემო შენ მაცოცხლე შენ კი გენაცვალე ჯერ კიდევ მაშინ მზეო თამარო რუსთაველი შენ ყავმუზა შენ დედოფალო მეოცნებე პოეტის გულის მეფეთ მეფეო საქართველოს დიდების უზა მე ვაირაღებ დედაკაცთა გმირული სულის იჯექ მბრძანებლად შენს წინაშე მეფენი ძრწოდნენ იყავ მახვილი და მანდილიც წმინდაზე წმინდა ტკბილ მოუბარი ოდეს შენს წინ ვეზირნი ბჭობდნენ და შენს ფერხთა ქვეშ ყველა ქვეყნის ელჩი თავს ფიდა მითხარ მეფეო ვით არ ზიდე ის მძიმეს კიპტრა ვაჟკაცთა სამწყსოს ვით უსწორე თვალთა ისრები პირმშვენიერი აღგიარეს მბრძანებლად თვისთა და აღგისრულეს ერთგულება დანაპირები შენ აღგვაზევე ქართველები ჯერ კიდევ მაშინ შენ ათქმევინე რუსთაველს რომ ლეკვნის წორია როს დედოფლობას ჯერდებოდნენ ინგლისის ტახტის და კლეოპატრაც დედოფალთა იყო ტოლია ამადაც მეფე დიდგულობა დაგრჩენდა ქართველს დიდებულ სისხლის გადმოგვედო ძაღლში ალები და იზრდებოდნენ რაინდები რაინდთა მართვედ და იზრდებოდნენ სათამაროდ ჩვენი ქალები არა მეფეო არ წამხდარა გენის სრულიად სანამ ჩვენს მიწას ახსოვ შენი ნაფეხურები შენს ტერფებს შიშველ ჯვართ წინარულწურად სადარუზლიად ან რომელ ტაძრა და შთენილ ხარ ნამარხულები შვიდ გზის გაიყვნენ ქართველები ძვირფასი ნეშტით შვიდ მხარეს ზიდეს სათამაროდ შეკრული კუბო ვერ შეურაცხო ძვალნი შენი ამადაც ვერვი და საიდუმლო დღესაც ძირძველ მიწაში ბუდობს რაც უნდათ ისთქვან აბურთავურ თუნდაც ღირსება ქართველთა ერის ზნეკეთილის ჯერ კიდევ მაშინ როდესაც ქვეყნად ვერვინ დაიფიცებდა რომ შეიძლება იყო მეფე და იყო ქალი დათო შუღლიაშვილი სანამ სიმღერას დავიწყებდი არ შემიძლია ორი სიტყვა თქვა ძალიან მოკლედ ხათუნა და მე დიდი ხნის მეგობრები ვართ შეიძლება ერთხელ ძალიან ახალგაზრდობიდან და ისი პოეზია ისე როგორც თქვენთვის ჩვენთვისაც ძალიან ძვირფასია და ძალიან მიხარია რომ მისი ჩამოსვლა მის ყოველი ჩამოსვლა რაღაცა და აი ესეთი ღონისძიების მონაწილეც ხვდები ხოლმე მისივე სურვილით რა თქმა უნდა ამისთვის ძალიან დიდი მადლობა
Atuna aris sheleba itqes shishveli nervi, shishveli zarqvia, romelsats mani zalyan gznobia re, zalyan zbieria da zalyan mokmeli sokola chventagans. Shnobishadareba. Ushenos, si
ციცხლე წარმინდა უშენო შეარხებს ტოტებს ჭადარი და გადმომაფენს თოვლის ფერმანტებს. ვერცხლის ფიფქები, როგორც თითები, მიალერსებენ მხრებზე, სახეზე და კვლავ. გოგონას ამცი ფიქრებით გადავიქროლებ მაღალ სახლებზე. მე მიყვარს თოვლი და მზერა შორი, კვლავ მაიწულებს მიწის დათმობას და მოცეკვავე ფანტელებს შორის შემომახვედრებს ლამაზ ბავშვობას. მომეფინება ფიფქის სინაზე. Фас мунгац венцац вера даупара да зам присунсти там парминазе тики сентиакис да Ой и телефона треби твихмов пикс пикс пика олия кан уцеби дикрзе там чения вричот баршубис кермимавали кари шугут шекрули сакведуропс кмари აბარ უნდა დაძინჯდეო ხალა. ე, ნახე ვარსაო ეს დაცი. ცოტას კიდე დავიცინა. მეგობარ. ჩემო ძირფასო. ვისთვის მიყვარხა? რომ არიცხლები მარტის ფესა, რომ ისეც მიღებ, როგორიცა ვარ და რომ არ მიწირავ შეცდომისათვის, რომ შენს თვალებში ჩემს თვალებს ვხედავ და რომ უსიტყვოდ ხვდები გასაჭირს, რომ უპირობოდ გასცემ და გასცემ და ვალდებულად არ ვხდი არაფრის, რომ არ მოერი სრულყოფილებას, ამ სრულყოფილი ნეტა ვინ არის, რომ შეგიძლია გულში ჩამიკრა ჩემი ცოდვით და ჩემი იარი. ხელებს გაშლიდა, კერჩში ჩამიკრა, ვიცი იმ კერჩში არ დუხს ბალღამი და ძალგიც მითხრა, პირისპირ მითხრა შენი წყენა და შენი ბარამი, რომ ანგარები სიკეთეს არ იქ, არ ფიქრობ ამით ჩემს თავს რა ვარგო, რომ იხედები ჩემი თვალებით და ისე ვცდილობ რომ გამახარო, ჩემო ძვირფასო, ხინში ლხინი ხარ, ჭირში ხარ ჩემი ჭირის უფალი, სწორედ ამიტომ სულის ერთი ნაწილი რომ დამრჩა ბავშვად იმ ნაწილზე სალბუნებად დაფერიმნო. მეტად სათხარ, რომელ მხარეს გაუყევით, მახსოვს ერთად მივადექით გზის გასახარს, რომელიღაც ძველი ზღაპრის განშინებით ბედმა უცნობ გზაჯვარებიც გადამყარა. ზოგმა ალბათ აირჩიეთ ჩვენი ხვედრი, ზოგიც კიდევ ხვედრმა თვითონ აირჩია. აირია ნაკვალევი შესახვედრი და ზღაპარი ცუ სხვაგვარა დაირია. ამ ცხოვრებას ერთი დიდი მეზღაპრე ხავს. ის განაგებს სადაუბი, სად და რადა. მე კი მჯერა, ბოლო მაინც კეთილი გვაქვს. მეგობრებო, ჭირი იქა, ხილი. Okay.
შემოდგომისწვიმა ისევ სრის, გაგრძელდება დღეს ეს წვიმა ალბათ. სუსტი ქარი ისევ ქრის და ქრის, ქარი ნისლებს ჩასდგომი აკვალად. ჰეფიქრებო ბარისა და ცის, სად არი ფრენთა მფოთლების დარად, მოიაროთ თუნ სამყარო ღვთის, ნაცნობ მთებთან ჩაიმუხლებ კვლავად. ამ მთის მიღმა ვის დაეწე თვის, თბილ ბავშვობას, თბილის სად დედას. ეჰ ფიქრებო, წვიმა ისევ ცრის, თქვენ კი სულ სხვა სილუეტებს ხედავ. შემოდგომა დღეებს თვლის და თვლის, და ზამთარიც ბრძენკაცივით მოვა, დაიმშვენებს დილა ვერცხლის თრთვილს, დაიწყება თოვა, თოვა, თოვა. იცეკვებენ ფანტელები კვლავ, ხელის გულზე დამადნება ფიფქი, ისევ მოვა გაზაფხული ხვალ. დღეს კი წვიმა დამისველა ფიქრი. ეს რომ იცოდეთ ემიგრანტები როგორ ვართ დადარაჯებული ჩვენ სამშობლოს მაჯის სემაზე, რომ დიდი სიყვარულით ვუმზებთ ჩვენ საყვარელ ადამიანებს, რომლებიც და შეუბრალებლად მიდიან და ტოვებენ. ჩვენ ძალიან ვწდება ამაზე გული და ეს ლექსი მიუძღვენი მუხრანს, როგორც კი გავიგებ ისი გარდაცვალება მუხრანმა ჭავარიანისა. ძალიან მიყვარს მუხრანი, ვისა რომ გვარს ალბათ, და ძალიან მადგინა გული. ეს კელაპტარიც ჩაიჭა ჩაქრა, წუხარე ფიქრი ცრემლებად დნება. ასეთ ირიან ემიგრანტები მშობლიურ ცას, რომ ვარსკვლავის წყდება. მოვას წართგანა, გითხარითგანა, გულს რარიგ სწვავდა სიტყვა მართალი, რარიგ გვაბნიე მკერდზე მძივებად სამშობლოს ტრფობის წმინდა მარცვალი. შემოჰკრას ზარმა, იგლოვოს ზეცამ, გმინმა აღმოხდეს გულიდან მიწას, ეს სისხლი შენი სად არ დაღვრილი, ბებერ ფესვებში მოსებნის ბინას. ეჰ ფთანათელო, ეჰ სანატრელო, გრგვინვა ძახილით რომ განვლე ლელო, დღეს იზეიმებს სული ფრთამალი ფეხზე გიდგება დღეს საქართველო. დაეშვა ფარდა, მძიმედ, ბინდისფრად, მუზები თალხით იმოსებიან, ასე კუდებიან მხოლოდ მგოსნები, ასე ფრჩეულნი უფლის კუდებიან. წუხელ ქუხილმა ზეცა აღვია და გაანათა ელვა მუხრანი, წუხელის ბიჭი დაბადებულა, დაუქმევიათ მისთვის მუხრა. ერთხელ ბოდბეში, ერთხელ ბოდბეში ნახე მერცხალი, ნინოს ტაძარში შემომფრიალდა და გულისპირი მისი ფერმფრთალი ტაძარში უფრო ფერმფრთალის ჩანდა. იყო აგვისტო უკვე გვიან, გულსგან შორების ფიქრები ღლიდა და წმინდა ნინოს სახე ღვთიანი განსაცვიფრებელ სიმშვიდეს მგვრიდა. ტაძრად სანთლების ნათება თოვდა, სარკმელთან იჯდა შავი მერცხალი, პატარა ფრთები მეჩვენა თრთოდა და გულისპირიც ჰქონდა ფერფრთალი. უცებ შხუილით გაქრთა ფრთიანი, მოძებნა კარი მერე ცის კიდე, თან გაიყოლა მადლი ღვთიანი და წმინდა ნინოს მზერის სიმშვიდე. მას ფრთები ჰქონდა გადასავალი, ფრთალ გულისპირზე დადგმა ითოვა, ალბათ ტაძრიდან, როგორც საგზალი, პატარა ფრთები მადლი თხო. წავიკითხავ ერთ ლექსს, რომელსაც დავაქვი ავტოპორტრეტ. პირობითად, სიტყვა არც ისე მიმოქარგული, მზერა არც ისე ღრმა და გამჭოლი, აზრი არც ისე შემოფარგლული, მაგრამ არ ოდეს ავის ამყოლი. ხან ღარიბი და ხან კი მდიდარი,
ხან წყალობელი, ხან კი მთხოვნელი, მაგრამ აროდეს სხვათა მქირდავი და ცუდ უბრალოდ სხვათა მგმობელი. გულმხიარულიც, გულსერდიანიც, გულმხდალიცა და გულადიც ზოგჯერ, დავალ გულწრფელიც, გულდარდიანიც და ალბათ სადღაც ნაკვალევს ტოვებ ნებით ზვიადი მთების მძევალი, ყველგან მეხოტვე ჩემი ზურებისა, მხოლოდ მსახური, მხოლოდ მხევალი და სეფეკალი ჩემი ქვეყნისა. სამშობლოს დარდი მყოფნი და ფიქრა, ამ ფიქრით ვწერე რაც მიწერია, სულ მცირე სითბო თუ მერგო წილად ამ გულს სხვა ჯილდო არც უთხოვია. ყველას ღვთისმშობლის მადლი ვწალობდეს, სხვა არაფრისთვის არც მილოცია, სამშობლოს შენს მადლს თუ წყალობებ ღმერთო სხვა მადლია. ვიფასო მეგობრებო, ეხლა ძალიან გვინდა ვთხოვოთ ჩვენ საყვარელ ნეკას, გვიმღეროს ერთი სიმღერა, რომელიც მან მოამზადა ჩვენთვის ჩემს სიმღერას, რომელიც დამწერეთ ფავატორი პუბლიკოზ უმარის გეგს, სიმღერას ქვია თბილისი. Thank you.
სამაგი უფლის მადრიდა და თბილისი ღმერთის სამადა მაშინ თბილისო ისი ბრალია მკერდ ქვეშ უფალთან რომ დაივადი ნეტარ მახსოვდეს როდის იწამე როდის აგინდეს სული სამთლად ჯვარზე რომ გაცვეს მეც იქ ვეწამე და ყველა უში მეც გაგდი ლანდანი მეც ვაშენებდი შენს ძველ კარიბჭეს და გეღურებოდი ოფლად ფესვებში ბევრი ცვიტანჯე და ვიმარტვილე ამ ნარიყალას ბევერ კედლებში მუხლებზე ვიდეკ მლოცველი კენტარ მღერდი ქაშვეთის ზართა სიმებზე შემურჩენილ ვარ პატარა კენჭად საქარავენა ძირძველ რიყეზე მე შენთან ერთად 40 ჯერ დამწვეს და შენთან ერთად აღვდეგ ფერფლიდან ნაღალატევი მახვილიც დამცეს ბევრჯელ გაგტეხეც კიდეც შიგნიდან მეც ვიყავ ერთი მემატიანე შენს მტრებს უმზერდი თვალებით ორბის ყარიბიც ვიყავ მოხეტიანე სიონ სინაგოგს და მეჩეთს შორის მტკვართან ირაოდ ფრენი ფიქრი ვარ ჩემს თვალწინ მოკლეს ამოთბილელი გარდასულ დღეთა სუსტი ბინდი ვარ და ამ ბინდივით მშვიდად ვილები ვილები მაგრამ ვერ შეგელები დავიბადები ისე ივლისში და ისე მოვა ლექსით მოლოცველი მოხეტიანე ლარდი თბილისში ჰემეარნებ აბა რას შევადარო ეს სიამე მივიწყებულ ხანგისა აშღერე აშღრები სამქაროე გარღანი გადამყრელი დარდისა მომატარე ძველი თბილის ქალაქი ორთაჭალა სოლოლაკი მთაწმინდა ყველა კუთხე კუნჭული და ალაგი სადაც ქუჩებს თბილს უბრად აწმინდა აიკეცე მუსირმული სახელო აკრიალე როგორც ფიქრის დამხველი ეგ არღანი გრძნობამ რომ გამახელოს და ამოთქვა სულმა მწველი სათქმელი შენ ხომ გახსოვს იეთიმ გურჯის სრევლები მისი ტანჯვა ახლაც გულსა გატკიებს ჰე მეარღნევ მეც იმ ცრემლით მსველდები და ჩემს ლექსაც განშორება ატირებს ხოდა მოველ ეულ ფიქრთა ამქარო და შევძახებ ამცას ყელმოღერებით გამარჯობა ჩემო თბილის ქალაქო და ჩემმა ძვირფასმა მეგობარმა როდამი მითხრა რომ მას უნდა რაღაც ტანი კითხავს მითხრას უღრმესი მადლობა ნეკა უღრმესი მადლობა შენი ლამაზი სიმღერისთვის რაღაც ისე მესიამონა ბატონმა სოსოხვა რო ცრემლები წამომივიდაო და ძალიან დიდი მადლობა შენი ლექსი ცისამხრება ცისფერ ცალზე შენი ლექსი სიტყვით სულის დაბრუნება თეთრ ფურცელზე გადაჭრილი სილამაზე გულზე სიყვარულის მამის დაბრუნება ეს ლექსები გვირილების მზეებია ეს ლექსები სამკაული არის გულის სულის ზეიმს ვეღარაფრით შეელია ოქროს სხივი თავად მასში ჩაქარული ამ ლექსებით მთელი გული დღაღადებდა კითხველები მათი დიდი მადლით ხაროთ მოგილოცავ ამ კრებულის დაბადებას გლოცავ ჩვენო სათნოების დედოფალ მევიტაცეთ. უგმესი მადლობა ჩემო საყვარელო, ჩემო როდო, უნიჭიერეს პროფესორ და არ ვიცი, უქართველოსო, უქართულესი სულის პატრონია ეს ქალბატონი. მე მინდა ჩვენ საყვარელ ხალხს სულისო პრევანდელში და პრეზენტაცია და სულო შემგული წარმატებით. ხათუნას ლექსის შემდეგ უხერხულასაც ვბრძოლობ თავს წავიკითხო ეს ლექსი, მაგრამ თავარი საერთოდ დიდი სიყვარული თქვენს. ორი სრულიად საპირისპირო ადამიანი ბინადრობს შენში. ის ისა გოგო და მკაცრი ქალი, გამოწურთული ცხოვრების გრძელში. ერთი ეშმაკობს და ამცობს მუდამ, რომელიც წისაც არ არის ცელქი. და საუკუნის ნახევარს უკვე და დააბიჯა მეორე კლასი. მეოცნებედა თვალებ ხატულა,
ბუგომ ზადა ამი ათიოს. ხოლო მეორე სხვედრია უდა ცხოვრების სიბრძნე ვარ გადაძრიოს. ერთი სიყვარულს ლექსებად კინძავს, ყველგან ფურცელი, კალამი ახლავს, მოზრდილ შვილებზე, ქმარზე, დედაზე, ზრუნავს მეორე და გრძნობებს მალავს. განსხვავდებია და მაინც გვანა. ოცნების ცაში ორივე დაფრას, ახალგაზრდული სულისკვეთით ორივე ერთად სიბერეს დაძლევს. ჩამოგძანდა მაყვალა ძავლაძე, ბევრმა ვიცით მისი ლექსები, გვიყვარს მისი ლექსები და ფოლკ მაყვალას შენ ბათუმელი პოეტებისათვის, შემოქმედი ადამიანებისათვის, უსაყვარლესი ადამიანი ხარ. დღესაც ნათლად მახსოვს ის ლამაზი საღამო, რომელიც შენ ბათუმს აჩუქე. ლონდონის ქუჩათ მიმავალი ჩვენი ხათუნა ყოველთვის საქართველოზე ფიქრობს. საქართველო, სამშობლო, მისი გულის ტკივილი, ყველაფერი, ყველაფერი გადმოცემულია მის ულამაზეს ლექსებში. პირველი შემიდა გითხრათ, რომ სოციალურ ქსელში არსებობს ასეთი ინგას უბანი, სადაც ადმინისტრატორი ქალბატონი ინგა გოგიბერიძეა მწერალი და პუბლიცისტი და ჩვენი უბნის დედოფალი კი გახლავთ ხათუნა შავგულიძე. ჩვენ მათი დედოფალი შევარდით და ის მართლაც სულის პოეტია. ქალბატონი, რომელიც ლექსებს წერს, ისეთ ლექსებს წერს, რომელიც პირველ რიგში სულს მალამოდ ედება. ჩვენ ყველა ქართველებს ვიყვართ ჩვენი სამშობლო და ხათუნა ხომ მხოლოდ და მხოლოდ სამშობლოს უნგერის. ეს ქალბატონმა ინგამ გადმოგცა, შეგიძლია წაიკითხო მისი მოლოცვა და ეს საჩუქარი ქალის ქალბატონი ინგასაგან. ხათუნა ძალიან ძვირფასი ადამიანია, ბათუმელი დღეს ჩემს ქალაქში გლოვის დღე არის, მაპატიეთ, თუ ოდნავ მაინც სევდიან ფრაზას გაუშვებ. ბათუმში ძალიან დიდი ტრაგედია მოხდა და ეს არა მარტო ბათუმელების ტრაგედია, მთელი საქართველოს, მთელი მსოფლიოს ტრაგედია არის ეს. სადაც ყავს საქართველოს შვილი დასაკარგავდა, ჩვენ უამრავი შვილი დავკარგეთ. და ეს საშინელი დღე არის. დღეს გლოვის დღე არის, დღეს დაემთხვა დილის ხათუნას, როცა ვესაუბრებოდი, არ უნდოდა, რომ დღეს ქონოდა ეს დღე, როგორ დაემთხვა ეს ყველაფერი, მაგრამ მაინც დავამხნე და ვუთხარი, რომ ცხოვრება გრძელდება, ამით არაფერი არ გაკეთდება, რომ დღეს ჩვენ ეს გადავდოთ ან რაღაც. ეს დიდებული დღეა შენი ხათუნა, მაგრამ მე ვიცი შენი ტკივილის, თუ როგორ შეეგებე შენ ამ დღეს. მე უბრალოდ მინდოდა შენი ლექსი წამეკითხა, მაგრამ შენი ლექსები არ მინდოდა დაიშვერა. უბრალოდ დღევანდელ დღეს მინდა ჩემი გულის ტკივილით შემოუერთდე. დრო ქარი შხალია, მას ვერ შეაჩერებ. დროს ნუ მივენდობით ბრმად, ბათუმის თეთრ ქუჩებს დრომ გადაუარა და ჩვენი ქალაქი. იდუ მალგავს, დღეს მიამბოხება და მინდა გამიგოთ. მინდა შევაჯერო მიწა და ცა, მინდა ღამეები თეთრად გავათენო, თეთრ ქუჩებს შემოდგო მის სურნელ რთავს, დაარდოფ ჩემს მიწაწყალს, ჩემს ქალაქს მადლიანს, წუხილის ლაბირინთებს ვერ ვაღწევ თავს, სხეულზე შემომაცვდა თითქოს ტანსაცმელი, დაარდიან ბოღემით კვლავ ვებრძვი თავს და იცინიან გამხმარი ფოთლები. თეთრი ქუჩები, ლურჯთვალა ზღვა, სინანულს მრავალჯერ გოლგოთას ავყავართ, მერე გვავიწყდება წარსული კვლავ. სველი ფანჯრებიდან შუშის ანარეკლზე ქარი შლეგი ფრენით ავედრებს ხმას. დღეს მიამბოხე ვარ და მინდა გამიგოთ, მინდა შევაჯერო მიწა და ცა. Thank you.
ჩემოსაყვარელო ხატუნა, გილოცავ დღევანდელ დღეს, სიხარული და წარმატება არ მოგაქოს უფალმა, შენი იმგული. ეს ქალბატონმა ინგა კობიძევიცემ გამოგზანა ესეთი ლამაზი. ბატონი გურამ დღეს შემოვიდა ხარაგაულიდან სპეციალურად დიდაც დამავალ ამით და უნდა რომ თავისი ლექსი წაგვიკითხოს ხო? მოგესალმებით ჩემო ძიფავსო ქართველებო, განგენაშვალეთ ყველანი. პირველად გნახეთ დღეს, მაგრამ ასეთი შესავალი მინდა გავაკეთო. ფეისბუქზე მაგ პატარა ლექსი დაწერილი, ოშტროფიან ფეისბუქი მიყვარს, მაგრამ ვერ უწოდე ნეტარი, მაინც ვირტუალურია, სიცხადისგან შორს არის, რაჟობია. ნარდ კავშირებს ძმაკასთან თუ დაქალთან ფიქტიურა სიახლოე ლამისა დამღალა, მაგრამ თურმე ისეთი მშვენიერი რამ ყოფილა ეს ფეისბუქი, მე ერთხელაც ფეისბუქი გავეცანი და მეზიარე თქვენ პოეზია და თქვენ შემოქმედება. რამოდენიმე არის ჩემი ფეისბუქის მეგობარი, ჩემი ქართუნაც ჩემი ფეისბუქის მეგობარია, რომელმაც იმ ხელა კვალიდატოა ჩემს გულში თავისი ლექსები. მე პატარ-პატარა რამოდენიმე ლექსი მაქვს მასზე დაწერილი. ერთი წელიწადი არის, რაც არ არის კიდე, რაც მეგობრობს და აი მარტში მაქვს ასეთი მაგისი პოეზია, იმხელა შემოქმედებას ინახება, მაგის შემოქმედება იმხელა გავლენას ახდენს. შემდე რომ მარტში ასეთ პატარა ლექსი დავწერე: შესაქებად რჩეულო აღარყოფნის მგერები, სიცოცხლეს მილამაზებ თქვენ და თქვენი ლექსები, ცადე ვერ გაგანსწავებ, ვერ მოუძებნე რიცხვები, ღვთის სადარქალს რომ შვენის იმნაირი სიტყვები. ახლა დაბადების დღე ქონდა ხათუნას 17 ივლისს. ხო, 25-ში, ბატონო, 25-ში 17-ი. არა, 17 წელი წელია და გოდიში. აბა, რა გითხრა ასე შორიდან გზას გამოყურებ, ზერა დაღლილი. ისეც ზნეკეთილს სული გამიხდა უფრო სუფთა და უფრო მაღლივი. ვერც ვარდებს ქჩუქნი და ვერც ტკბილეულს, ვირტუალურში არ ხდება მსგავსი. მოდი პატარა ლექს გიძღვნით კბილო, ამით რომ მაინც გავტეხო ნავსი. დაბადების დღეს გილოცა გულით ამ ლამაზ თარიღს შვენის შექება. 100 წელზე ქვემოთ არ მომხდარიყოს შენი ცხოვრების წლებით შევსება. შენს გაიხარე, ჩვენს გაგვახარე, გულში გიხუტებ როგორც მეგობარს, ქართული გენის მატარებელს და უამრავ ლექსის მშობელ შემქმნელ დედოფალს. სულმასეთ კბილად განულეთ საწუთრო, გავხვდარვარ შენი ქებით უძღები, კლავაც მოგხიბლე სათნოებით და შემოგვიკიდე ლექსის მუზები. ახლა სულ რამოდენიმე დღის უკან ხატუნას ერთი ლექსი თავისი ფოტოთი ჯამი უჭირავს ხელში და ფეისბუქზე ნახედა ასეთი ეულებში ხმალი რა ხარმიზდენას ლექსიც კარგი, ხმელიც კარგი, ჯამიც კარგი, ღვინიანი. ხათო თქვენთან მეგობრობა არის მართლაც იღბლიანი. ხან მომნუსხავ შენი უზა, ხან სამყაროს მაზიარებს, ძირში შენ ლექს გამახსენებს და შენ სირგული მატრიალებს, გულს გამიხსნის, თვალს ამიხელს, შენი სიტყვა მადლიანი და მგონია არასოდეს აღარ ხედი დარდიანი. Thank you.
რა უნდა მოხდეს შენ ცხოვრებაში, რომ აი ამაზე უფრო დიდი ჯილდო ვიღაცა მომცეს? მე ვერ გამომიქენია. უღრმესი მადლობა. თქვენი მადლობა მე სამბარნი გავაშალე. თქვენი მადლობა ცოტა ხარ. ჩემი ძვირფას მეგობარი ჰერეი მგენი, ძმადნაფიცი ზურაბ ბაბიაშვილი. არ შეგეშინდეთ ხალხო? მგელი მაინც მგელია, მაგრამ მე ახლა ძალიან შვიდობის მოყვარე მგელი ვარ. ხო? მოდა ლექსი მიუნდა. შვიდ მეუძღვნა ხატუნას. ეს ლექსი გულდა ნამოფეთქილი გამოძახილია სამშობლოსკენ მომავალი ქართველი. და შენ რომ მოდიოდი ალბათ, ცოტა ეს განცდა გეკნები. ახლა მე გეტყვით ლექსს. მე მოვდიოდი. მე მოვდიოდი შენკენ და ვეშურებოდი მზიანე, ცნობელ და უმალ ვინანე. ასე რად დავიგვიანე? მგელივით მუხლ ჩაუხრელა და ნეტავი რად არ ვიარე? არ გადმოულახემ თაველი, არ გადმოუცურე მდინარე. მოვალდი, ჩაგიხუტებდი ღვთისმშობლის მადლ ნაზიარებს და მედებოდი სალბურ და მიამებდი იარებს. მე მომდიოდი შენკენ და მოსულითაც ვეღარ ვიამე. გზად ვაგროვებდი ჭინვარანს, ერთა დათესილ სიალეს, გულს მიკორტნი და ტიალი უცხოდა, გადამთიელი არა ვტკიოდი, არ ვიყავ მისთვის ძმა სისხლის მიერ. ტრობდა და ვემეტებოდი, ან რაში ვენაღულებოდი, სიამოვნებდა რომ მისგან გამეტებული ვკუდებოდი. მაინც მოვე ნაბრძოლი, დაჭრილი გული მოგგვარე, შემომეგებე ცრემლებით ძმა, მოკეთედ და მოგვარე. მე მოვდიოდი შენკენ და ვეშურებოდი მზიანე, ცნობელ და უმალ ვინანე. ასე რად დავიგვიანე? ამ ქალბატონს ყველა იცნობს, სარჭირდება წარქია, მაგრამ მაინც ქალბატონი ძალით ფარავარ. დააბნისე ხატუნა გუმზაგე. ხატუნა არაჩვეულებრივი ადამიანი, არაჩვეულებრივი ქალი, სამშობლოდ უზომოდ შეყვარებული, არ ვიცი, ცრემლის გარეშე სამშობლოზე ეს ქალბატონი ვერ ლაპარაკობს. ხატუნა არის არაჩვეულებრივი მოცეკვავე. გასადალია, რომ არ გიდაინათ, როგორ ცეკვავს ხატუნა. ხატუნა არ იღელება ხალხი ისე. მე მინდა ერთი ისე ხატუნას პოეზიას დაუბრუნდე. კარგია საკუთარ პოეზიას ვაჟრებ ხატუნას საღამოზე, მაგრამ მინდა ისე ხატუნაზე შემოვიფარო. ხატუნას პოეზიას დაუბრუნდე, ლამაზი ლექსი წაკითხო. დადიანო სადათო? ვაზე ცრემლი და მოვიარე ჩვენი ქვეყნის თაბარი. უბით უხროდ მოიპარე მისი სუნთქვა გამთვარი. ფიქრით, სადარ დავიკარგე, ფიქს ვერ მოუდე ლაგამი, გულის ფსკერზე დავიმარხე, ყველა ოხრა ვარაკი. ქალაქს დარდი დაემატა, სოფელს არცერა ეშველა, ღარიბს გლოშიც არება და მდიდარს დათვლაც ეძნელა, მიშველულა სადავედა, აღარ მხედრობს მხედარი, აი ჭირის სათავე და სიღარიბის ნესტარიც, ნაბიჯი ნაბიჯ გვეკარგება, მიწებიც და ღირსებაც ნაბიჯი ნაბიჯ გვეპარება, ყველა მავნე თვისებაც შადიმნობენ შადიმანნი, დადიანო სადა ხარ, ქეიფობენ დარდიმანნი, მერი ფიქიბევ მზადა ხარ, ჩამოასხიტუ ღმერთი გწამს, ღვინო არა სამსალა, ვინც ქვეყნისთვის არ ივარგა, ღვინით ნუღარც დამთვრალა, სულს კივინი მიჩანაგებს, დარდით ვისრა უშველო, ეხ თეთრონი მიჩანჩალებს უმხედრო და უბელო, გიორგობის თვე დამდგარა, ხედავს ელის თეთრონი, არა სულია ჩამკრალა და სამთელ მირონი, არა გვიან ჯერ არ არის კვლავ იმედით ამენთო დავიც, ქვეყნის მწე არ არის,
ერთ ნაბიჯსაც არ ვენდოთ, кайფობენ დარდიმანდნი. მე ნიკიფევ, ზადა ხარ, შადიმნობენ შადიმანდნი. დადიანო, სადა ხარ. დიდებული პოეტის ნანა მეფარიშვილის ლექსი ემიგრანტებზე. დიდი ჩემს ხალხთან დავანდელი საღამო სამთანი ვარ ჩემს შემოგონა ხათუნაა ჩემი ფეისბუქის გობარი. ეს პირველად და ხათუნა სიყვარული მე პანაკ. ბოდიშოფნა მისი ლექსი უმაქს პრინცესის საგალისად. ჩამოწაბენდი და მოწყენ თვალესთან. ფიქრების მამაცა გამხელა მომთა. ბავშვური ცხოვრება სულ თვალ წინ მეტკება. თითქოს და დენდის ხმა. ყურებში ჩამესმა. მომხოცდი შვილოთა პატრონი ჭირდება. ამ სიტყვებს ხელის კანკარით გიგზავნი. თუ ჩემი სიცოცხლე გჭირდება. უსიტყვოდ დავთმობდა შენ გამოგიგზავნი. ცხოვრება გავლიე მე გზაზე ყურებით, თითებზე ვითვლი დღეებს და ღამეებს. დედის გულს შვილებთან გზაა შორი მანძილი, გონატრენთა და ტკივილი აღერებს. არ მინდა იმ ქვეყნად ისე რომ წავიდე, გულში არ ჩაიკრა სათქმელი არ ითხრა. დაბრუნდი სანამდის არ არის გვიანი, სანამდის ნანახი სიზმარი აგებდა. სრახებზე კენჭები მიწვია. მუქი კვირს ლოდი მაქვს მე გულის სიცარზე. დროდადრო ძალღონე რომ აღარ მომყოლა კენჭებს ვრი საშველად მე სოფლის ჭიშკარზე. ისიქებს ჩემს ტკივილს მე ძლევა იმედი მოხუცდი დროდადრო თანდათან ველები. ექემი სინჯავს და თვალებში ჩამხედავს ჩომი ხმი კითხულებს სადაქ კეთილზე გადაკიდულ შენ სურათ შემცქერი თვალებზე ჟონავენ დუღარე წვემლები მინდა რომ შენ იყო წამლების მაგიურად შენ იყო ეფენის გაწერით რეცეპტში დაბრუნდი გამითვებული და სხეული ეფენის სხელებს ვინაც შენ გაგზარდა ავად კი არა ვარ გულია სნოული მე შენთან სიშორე საში ხოლმე უჩუმრა ხოლმეში შეცოდა მოხუცი დედის ხმა შოვიდან ესმოდა ტიროდი იმ წუთას სიცოცხლე შეცოდა ჩემი ხმა არ არის ესმოდა. მეგობრებო, ერთი ლექსი რომ არ წავიკითხო ახლა, მე დედაჩემი ალბათ ამავამ სახლში არ შემიშვებს. წერილიც გადმოაწოდა იქიდან, რომ ქალბატონო ხათუნა გთხოვთ ეს ლექსი წაიკითხოთო. ხო და წელიწადის 4 დროვი ვალდისთან, ანუ შუახანს გადაცინებული ქალის კაპრიზი. მე გავყვებოდი ცოლად ვიბაბას, როს დაიწყებდნენ მუშები თოვას. ამოგირჩევდით ადგილს მივაგრილს და გაზაფხულით ვიწყებდით თროვას. ზაფხულს დავწვალდით ჩვენი ამერსით და დავანთებდით თრფიალით ხანძარს და დაღლილ ნებით ნამტირალებით გავაცილებდით აგვისტოს პასაჟს. და შემოდგომით ამ გრძნობის ნაშურს ბაგეს ვასმევდით გზნების სასმისით და ვაღვინებდით სიყვარულს გიჟურს და გამოვცლიდით ღვინის თასილით ზამთარში. თმობდით ადგილს მივარდნილს, შემოდგომით რომ გამოვეთხოვეთ, დაგშორდებოდით მე და ვივალდი და გავყვებოდი ცოლად ბეთჰოვენს. დაგავყვებოდი ცოლად ბეთჰოვენს, ცრემლად დამხური და მისი გენია. გავაშიშვლებდით ჩვენს ფარულ გრძნობებს და დაგფერთლად და ცეცხლის გენია. შევიყვარებდით იდუმალ ღამეს, აელვარებული მთვარის სქივებით ავაშხერებდით ღვთიურ სონატებს და არასოდეს დავიწინებდით.
ჩვენ დავიპროვდით გრძნობის კუნძულებს და მაჟორული მძლავრი პათოსით დავამარცხებდით ერთად დემონებს და გამარჯვებას აღარ დავთმობდით. ეგზალტირებულ ყოფის ქაოსში, რა გაუძლებდა სულიერ თოლვებს, დავშორდებოდი ლუდვიგსაც მარტში და მოვძებნიდი აპრილში შოპენს. Мастан, о мастан, давтмовди мицас, да варсклавებთან ერთად ვივლიდი. Да ვივიწყებდი ბეთჰოვენს ვივალდს და ნეტარების წუთებს ვითვლიდი. ქვეყნის კიდემდის თან გავყვებოდი და გაზაფხულის ვარსს ავყვებოდი და მიავიდით თავისუფალი. აღარის ცოლად არ გავყვებოდი. ფასო მეგობრებო, მე სანამ აქ მოვიდოდი ამ წერილში ქელთაის მეცები დავალაგე რომელი მოდის უნდა წამეკითხა, მაგრამ ცოტა უდავრიე, მაგრამ ეს ლექსი აუცილებლად უნდა წავიკითხო ბოლოს და ამით დავამთავრე. ღმერთო, ნუ მოაკლებ საქართველოს. ღმერთო, ნუ მოაკლებ საქართველოს. ცაში ფრინველს ლახს და ფთამალიანს, თაში ბილიკს უნდა საცალფეხოს ბილიკს, სამუკროს და სამართლიანს, ტყეში ირემსა და ტახს გარეულს, შვლის ნუკს, ფაფუკსა და ზურთხალიანს, წყაროს ფეხმარდსა და გადარეულს, ფერდობს, ფიჭვიანს და მუხნარიანს, კალმახს, მდინარეში გალაღებულს, ხელში გასხლეტილს და წინწკლებიანს, მდედრის შესახვედრად აღტაცებულს, ჩანჩქერს გადმომსკდარს, რომ ისწვდენია, სახნავ სათეს მიწას და უცვილს და ნიშას და ნიკორას ქასანთლიას, ვაზის ბებერ ტოტებს დაკორძილს და მზისფერ შემოდგომას ბარაქიანს. ღმერთო, ნუ მოაკლებ საქართველოს მერცხლებს, შავჩოხებს და თეთრკულიანს, ამხმებს, ჭერასახდელს, სასიმღეროს, ამახს, უშბიანს და თეთნულდიანს, ტაძრებს, სადიდებლად ღვთისმშობელის, დილის წირვალოცვებს გალობიანს, ათი ათასობით ახალშობილს დღეებს, კეთილსა და მშვიდობიანს. ღმერთო, ნუ მოაკლებ საქართველოს ქართველს, დაბრუნებულს, გულმადრიანს. ღმერთო, ნუ მოაკლებ საქართველოს ერთგულ ქრისტომსა და ადამიანს.